გვალვებისა და ძლიერი წვიმების მონაცვლეობა. გახშირებული დატბორვები, წყალდიდობები, ხვარცოფები, მეწყერები და ზვავები, გაძლიერებული ქარიშხლები, ზღვის დონისა და ატმოსფეროს საშუალო ტემპერატურის მკვეთრი მატება. წყალში ჩაძირული ატლანტის სანაპირო და მექსიკის ყურე. სრულიად დატბორილი არგენტინის დედაქალაქი, ურუგვაი და პარაგვაი. ჭაობში ჩაძირული უძველესი ქალაქები, ალექსანდრია და კაირო. გამქრალი ლონდონი და ვენეცია. ბანგლადეში და ინდოეთის ზღვისპირა რაიონები. წყალქვეშ ჩაძირული ნიდერლანდები და დანია. უხილავი, გამქრალი ანტარქტიდა, გაზრდილი დაავადებათა რიცხვი. ონკოლოგიური და ვირუსული პათოლოგიები. მომატებული სიღარიბე და შიმშილი. ეს არ არის ფანტასტიკა. ეს ჩვენი პლანეტის რეალური მომავალია. მომავალი, რომელიც აუცილებლად დადგება. თუ არ მოვფრთხილდებით ბუნებას და არ დავიცავთ გარემოს. ყველას აქვს უფლება ცხოვრობდეს ჯანმრთელობისთვის უვნებელ გარემოში. ყველა ვალდებულია გაუფრთხილდეს ბუნებრივ გარემოს. საქართველოს კონსტიტუცია. მუხლი 37. როდესაც დედამიწაზე ჰომო საპიენსი, გონიერი ადამიანი გაჩნდა, თავის გადასარჩენად ჯერ ნადირობა და მცენარეების შეგროვება ისწავლა. შემდეგ კი ათასწლეულების განმავლობაში ისე განვითარდა, რომ საკვების, ტანსაცმლისა და სხვა საჭიროების დასაკმაყოფილებლად მცენარეების მოყვანა და ცხოველების მოშინაურება დაიწყო. გავიდა კიდევ დიდი დრო. გონიერმა ადამიანმა მანქანა გამოიგონა და ბუნებრივი წიაღისეულიდან ენერგიის მიღებაც შეძლო. კაცობრიობის ისტორიაში გადადგმულმა თითოეულმა ნაბიჯმა ბევრი რამ შეცვალა. დღეს ადამიანს შეუძლია გარკვეულწილად აკონტროლოს კიდეს პლანეტა საკუთარი მოთხოვნების მიხედვით. თუმცა ამას შედეგად სულ უფრო მეტი დედამიწის რესურსის გამოყენება და გარემოს დაბინძურება მოჰყვა. გარემო არის ყველაფერი ის, რაც ჩვენს გარშემოა. ის მოიცავს ცოცხალ და არაცოცხალ ობიექტებს, რომლებთანაც ჩვენ შეხება გვაქვს. მეცნიერული და ტექნოლოგიური მიღწევების მიუხედავად, ჩვენ მთლიანად გარემოზე ვართ დამოკიდებული, რადგანაც გვჭირდება ჰაერი, წყალი, საკვები და ენერგია. იმისთვის რომ ვიცხოვროთ და ვიარსებოთ. ჩვენ ადამიანები ბუნების ნაწილი ვართ და არ ვცხოვრობთ მისგან განკანებულად. ბუნებაზე რომ მიბატონო, მას უნდა დაემორჩილო. ასე გვირჩევს ინგლისელი ფილოსოფოსი ფრენსის ბეკონი. თუმცა სამწუხაროდ, ჩვენ ადამიანები ამას არც ისე ხშირად ვითვალისწინებთ. გარემოს დაბინძურებით და ბუნებაში უხეში ჩარევით დედამიწას და ჩვენს მომავალს ძალიან დიდ ზიანს ვაყენებთ. ჩვენ ხშირად ამას გაუაზრებლად ვაკეთებთ, ამიტომ აუცილებელია კიდევ ერთხელ დავფიქრდეთ. თუ არ გავუფრთხილდებით გარემოს, როგორი იქნება ჩვენი მომავალი? მსოფლიო მოსახლეობის რაოდენობა მატულობს და დღეისთვის 7 მილიარდზე მეტ შეადგენს. ის სულ უფრო და უფრო დიდი რაოდენობით საკვებს, წყალს, ნედლეულსა და ენერგიას მოიხმარს. და ამ პროცესში უამრავ ნარჩენსა და დამაბინძურებელს წარმოქმნის. თუ მოსახლეობის ზრდა ასე გაგრძელდა, 2050 წლისთვის მსოფლიოს მოსახლეობის რაოდენობამ შესაძლოა 9.3 მილიარდს, საუკუნის დასასრულს კი 10 მილიარდს მიაღწიოს. ზუსტად არავინ იცის, რამდენი ადამიანის გამოკვება შეუძლია დედამიწას ისე, რომ მისი უნარი უზრუნველყოს ადამიანთა და სხვა ცოცხალ ორგანიზმთა სიცოცხლის უნარიანობა არ დეგრადირდეს. დღესდღეობით ადამიანის სასიცოცხლო გარემო მთელს მსოფლიოში მწვავე ეკოლოგიურ კრიზისს განიცდის. ადამიანის ჯანმრთელობის დარღვევები სხვადასხვა ფაქტორებიდან შეიძლება მომდინარეობდეს. თუმცა უპირველეს ყოვლისა უნდა დავასახელოთ ჰაერის, ნიადაგის, სასმელი წყლის და საკვების მომწამლავი ნივთიერებები, პესტიციდებით და მძიმე ლითონების დაბინძურება. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ გარემოს დაბინძურების შედეგად ამ საუკუნის დასასრულისთვის კაცობრიობისთვის ცნობილი სხვადასხვა ტიპის მცენარეებისა თუ ცხოველების ნახევარი გადაშენდება. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომელიც გარემოს ზიანს აყენებს, სწორედ ის ნარჩენებია, რომელიც ჩვენს ყოველდღიურ ყოფა-ცხოვრებაში წარმოიქმნება. მოდით ვნახოთ, როგორია ჩვენი ერთი ჩვეულებრივი დღე. ადამიანი გაღვიძებისთანავე, უნდა თუ არა მასეს, ნარჩენების წარმოქმნას იწყებს. ნარჩენები ყოველი საუზმის შემდეგაც იყრება. გრძელდება დღე და სამსახურში ყოფნისას უამრავი ქაღალდის ნარჩენი გროვდება. ოფისში წახემსება კი თითქმის ყოველთვის ერთშერადი მოხმარების ჭურჭლის ნარჩენებს ტოვებს. არც მგზავრობაა გამონაკლისი. გზად თუ მარკეტშიც გაივლით,
მეორე დღეს ნაგავსაღრელს კიდევ უფრო მეტი სხვადასხვა პროდუქტის შეფუთვაც დაემატება. ასე ვიქცევით თითქმის ყოველ დღე და შესაძლოა ვერც ვაცნობიერებდეთ თუ რამ ხელა ზიანს ვაყენებთ გარემოს. ჩვენი ყოველდღიური საქმიანობის შედეგად მიღებული ნარჩენების გარემოში მოხვედრა ხომ მასზე უდიდეს ზეგავლენას ახდენს. ზოგადად არსებობს სამი ტიპის ნარჩენი ჩვენი კანონმდებლობით, ეს არის სახიფათო, არასახიფათო და ინერტული ნარჩენი. ჩვენ გვაქვს საუბარი დღეს საყოფაცხოვრებო ნარჩენებზე, რომელიც მიეკუთვნება არასახიფათო ნარჩენის კატეგორიას, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ის საფრთხეს არ წარმოადგენს, ანუ არასახიფათო ნარჩენის განეკუთვნება, ის გარკვეულ ზიანს მაინც აყენებს გარემოს. გარემოს აყენებს გარკვეულ ზიანს იმ შემთხვევაში, თუ მოხდა მისი არასწორი განთავსება და ასევე როდესაც ის ხვდება ნაგავსაყრელზე. და ეს ნაგავსაყრელი არ არის თანამედროვე სტანდარტებით მოწყობილი ნაგავსაყრელი. ნაგავსაყრელი კი იზიდავს მწერებსა და მავნებლებს, რაც შემდგომ უამრავი დაავადების გავრცელებას უწყობს ხელს. იქ გამოყოფილი სათბური აირები კი აბინძურებს ჰაერს. ნაგავსაყრელიდან გამონაჟონი წყლები ადგილობრივ გარემოს, ცხოველებსა და მცენარეებს აზიანებს. ამ წყლის წყალმომარაგებაში მოხვედრის შემთხვევაში კი მას ნეგატიური გავლენა აქვს ადამიანის ჯანმრთელობაზე. სწორედ ამიტომ დღეს მთელი მსოფლიო მაქსიმალურად ცდილობს თავიდან აირიდოს მსგავსი ნაგავსაყრელები. ზრუნავს ნარჩენების შემცირებაზე, მათ დახარისხებასა და გადამუშავებაზე. ბუნებრივ სამყაროში, აი ბუნებრივ ლანდშაფტში, ხო, ნაგავი არ წარმოიქმნება. ანუ ერთი ორგანიზმის ნარჩენი არის მეორე ორგანიზმის საკვები. და ასე იგი ნარჩენების რაოდენობა უდის საკვების რაოდენობა და ასე ვთქვათ, აი ჰარმონიული გარემოში, ასე ვთქვათ, ნარჩენი არ წარმოიქმნება, ხო? იქ საზოგადოებაშიც უკვე ადამიანი არის დომინანტი და თანამედროვე ცხოვრების სტილმა გამოიწვია ის, რომ ბევრი ნარჩენს წარმოქმნით. მაგრამ ბევრი კვლევა ადასტურებს და ასე ეს საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევებად ასრულებს და დაახლოებით ნარჩენების 90% შეიძლება იქნეს შემცირებული. ეს არის ასე ვთქვათ, ზოგადად ყველა პასუხისმგებლობა ყველა ადამიანის, მაგრამ რადგან ცნობიერება არის ძალიან დაბალ დონეზე, რადგან ასე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ესეთი როგორც ამოფთხომა საბჭოთა ლიგაში, ანუ ყოველთვის სახელმწიფო წლების განმავლობაში, ხო, სახელმწიფო იყო მალდებული ყველაფრის გაკეთებას, ანუ მოქალაქეებს ისტორიულად არ ქონდათ პასუხისმგებლობის გზნობა არაფრის მართვაზე, ანუ ეს იყო ყოველთვის რაღაც სახელმწიფოს ვალდებულება. ამიტომ ცნობილება არის ძალიან დაბალ დონეზე. ზამაღლება უნდა ხდებოდეს ბაღებიდან, ბაღებში, სკოლებში, რომ ფორმალურად ასე ვთქვათ, განათლებაში უნდა ხდებოდეს და არაფორმალურ განათლებაში. იმას მერე, რაც საზოგადოების ცნობილება მაღლდება, მე უკვე ყოველას ვალდებულება არის, კერძო კომპანიების ვალდებულებაც არის და საზოგადოების ვალდებულებაც არის, რომ აი ამ პრობლემას რაღაცნაირად გაუმკლავდეთ. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ, თითოეულმა მოქალაქემ იმისთვის, რომ ნარჩენები შემცირდეს? ამისთვის რამდენიმე ძალიან მარტივ რჩევას მოგცემთ. პირველ რიგში, კარგად დაფიქრდით საყიდლების დროს. ნამდვილად გჭირდებათ თუ არა ის ნივთი ან პროდუქტი, რომლის ყიდვასაც აპირებთ. იაფსე ძვირი არაფერია. უპირატესობა მივანიჭოთ ხარისხს. ფასი შესაძლებელია შედარებით მაღალი იყოს, მაგრამ ხარისხიანი პროდუქცია ბევრად დიდხანს ძლებს. თავი ავარიდოთ ერთჯერადი მოხმარების პროდუქციის შეძენას. ყურადღება მივაქციოთ პროდუქტების შეფუთვას. არჩევანი ისეთ პროდუქტებზე გავაკეთოთ, რომელთა შესაფუთადაც ნაკლები მასალაა გამოყენებული. მაქსიმალურად შევამციროთ ქაღალდის მოხმარება. გამოვიყენოთ ინფორმაციის გავრცელების ელექტრონული საშუალებები. მასალები მხოლოდ აუცილებლობის შემთხვევაში ამოვბეჭდოთ. ნუ გადაღრით დასაცმელს. მოდა ადრე თუ გვიან ბრუნდება. თუ შენახვა არ გსურთ, ვაჩუქოთ ის მას, ვისაც ჩვენზე მეტად სჭირდება. ძველი ნაჭრებისგან კი ჩანთები, ბალიშები, ან თუნდაც ახალი დასაცმელი შევგეროთ. თუ შესაძლებელია, შევიძინოთ მეორადი გადამუშავებით მიღებული საქონელი. გამოვიდა ტენდენცია, რომ ნარჩენი, ყველა ნარჩენი არ არის ნაგავი. ამიტომ უნდა გავანაწილოთ ის ნარჩენები, რაც შეიძლება რომ გადამუშავდეს, ანუ გამოიყენოს ადამიანმა ხელმეორედ. სწორედ ამიტომ არის დახარისხება აუცილებელი, რომ ჩვენ მოგამზადოთ ჩვენი ნარჩენი გადამუშავებისათვის.
Так аргия исром, უკვე თქვა სახელმწიფომაც გადადგა ნაბიჯები ამ კუთხით და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებითაც ვალდებულება გვაქვს, რომ აი სულ მცირე ხო 2016-ში ვარ და 2019-ში უკვე სეპარაცია იქნება ვალდებულება ყველასთვის. ანუ ყველა მუნიციპალიტეტმა უნდა აკეთოს ნარჩენების სეპარირება ქაღალდის, პლასტიკის, ალუმინის, რკინის, შუშმინის სეპარირება ის იქნება ვალდებულება, ასევე კერძო კომპანიებისთვისაც იქნება ვალდებულება, რომ მათ ექნებათ უფრო გაფართოებული, ასე ვთქვათ, ვალდებულება, რომ მათი ყველა ნარჩენი უნდა იყოს სეპარირებული და შემდეგ რეციკლირებული. და ჩვენ ასევე გვინდა, რომ ვალდებულება იყოს პროკიურმენტში, ანუ შესყიდვებში, მაგალითად სახელმწიფო შესყიდვებში არის მრავალ ქვეყანაში, რომ შეძინილი იყოს თქო მეურადი, თქო ქაღალდის წარმოებული, თქო საკანცელარიო ნივთები და ასე შემდეგ. ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად ევროპაში ერთ თაობაში გამოსწორდა სიტუაცია, მაგალითად შვეიცარიაში, გერმანიაში, თქო 40 წლის წინ იყო დანაგვიანებული, 50 წლის წინ იყო ნაგავი, მაგრამ ერთმა თაობამ შეძლო რომ აი ამას თქო და ამას აღუდგომოდა და ეს პრობლემა გადაიჭრა. ამერიკაშიც მაგალითად იყო ძალიან დიდი კამპანია, გახადე ამერიკამ ლამაზი და კომპანიები იღებდნენ ესე იგი ტრასტის რაღაცა პორციას ნაწილს და ასუფთავებდნენ და ეს იყო ჩვენი საუკუნის მე-20 საუკუნეში. ანუ ერთ თაობაში ეს არის შესაძლებელი. გარდა იმისა, რომ ნარჩენების სწორად მართვა საგრძნობლად ამცირებს ეკოლოგიურ საფრთხეებს, ის ასევე ძალიან მომგებიანი ყოფილა ეკონომიკური თვალსაზრისითაც. როგორც აღმოჩნდა ევროკავშირის ქვეყნებში, გადაყრილი ნაგვის ღირებულება წელიწადში 5.25 მილიარდ ევროს უტოლდება. ახალისხეული ნარჩენები, რომლებიც გადის ექსპორტზე, არის ჩვეულებრივი პროდუქტი, ისე როგორც შეიძლება იყოს რაზმებისმიერი პროდუქტი, რომელიც საქართველოს გააქვს საზღვარგარეთ, მანგანეცი ან სუბუქი ავტომობილები ან ნებისმიერი მსგავსი. და ჩვეულებრივი პროდუქტია, ვიღებთ შემოსავალს აქედან, შემოდის უცხოური ვალუტა. უბრალოდ განსაკუთრებული ამ პროდუქტში ის არის, რომ ანუ ჩვენ გავაკეთეთ ნარჩენები, ჩვენ არ შეგვიძლია შეხედოთ, როგორც გარკვეულწილად ანაზღაურება, რათა უფრო ეფექტიანი იმპორტი იქნება. დიდი ნაწილი ნარჩენების, რომელიც საქართველოსგან გადის და დანაწევრებული და უკვე დაპრესილი, ეს ნარჩენები არის ერთდროს იმპორტირებული პროდუქტი, რომელიც საქართველოში შემოვიდა და შემდეგ მოიხმარეს ადგილობრივმა მოქალაქეებმა და შემდეგ უკვე გაგვაქვს ისე. თუმცა, რა თქმა უნდა, ადგილობრივად შეიძლება ამას გამოშავოთ. გადამუშავება და ხელმოერების გამოყენებლობა არის მართებული იმ შემთხვევაში, თუ ეს უკვე ჰაშტ ეფექტს ხდის ასე წარმოებას გარკვეული პროდუქტის, ხო? ამ გარკვეული ნარჩენების პირობებში საქართველოში მეჩორის შეიძლება ასეთი ჰაშტ ეფექტების მიღება. იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ საქართველოს საკმაოდ კარგი ბიზნეს გარემოა, ძალიან რამოდენიმე დადებითი მხარე გვაქვს, ამიტომაც შეიძლება დიაფის ამუშავება, რომელიც ჩვენ გარკვეულ შედარებით უპირატესობას გვაძლევს ხალხებს. და ესეც შეიძლება იყოს ეფექტი, რომ ადგილზე დავამუშავოთ და ადგილზე დამუშავებული გვაწარმოოთ რაღაც. ერთი მხრივ ეს არის ხარჯ შეფერტება, მეორე ის, როგორც ახსენე, ამ ნარჩენების დიდი ნაწილი არის ერთდროს იმპორტირებული საქონელი. ჩვენ აქ პრობლემებს ავაწარმოებთ და ასე შემდეგ. ამიტომაც ის ამ ტიპის ნარჩენების ადგილზე გადამუშავება შეუძლია შეამციროს მოთხოვნა იმპორტზე ან კონკრეტულ პროდუქტებზე, შესაბამისად წარმოებლები დაუზოგოს გარკვეულ სახის ხარჯები, გარდა ამისა თავი არიდებინოს გარკვეულ რისკებს, რომელიც პროდუქტის იმპორტირებასთან არის დაკავშირებული. ასე რომ თუ მეტი პასუხის მიგებლობით მოგიქცევით, ჩვენ შევძლებთ ჩვენი ბუნებისგან ზედრად უფრო მეტი სარგებელი მივიღოთ. ამისთვის კი საჭიროა ისედაც შეზღუდული ბუნებრივი რესურსები რაციონალურად გამოვიყენოთ, ნარჩენები კი სასარგებლოდ ვაქციოთ. ხოვრების სწრაფი ტემპიდან გამომდინარე, თანამედროვე ადამიანი მაქსიმალურ კომფორტს იგმის და ცდილობს თითოეული ნაბიჯი გაიმარტივოს. შეიძლება ითქვას, რომ დღეს ჩვენ ერთჯერადი ნივთების მოხმარების ეპოქაში ვცხოვრობთ, რითიც ენერგიას, დროსა და ფინანსებს ვზოგავთ. მაგრამ იმას არ ვიაზრებთ, თუ რამდენად არასასურველი და მავნეა ასეთი ნივთების ხშირი გამოყენება გარემოსა და ჩვენი ჯანმრთელობისთვის.
ჩვენი ყოველდღიური ყოფაცხოვრების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია პლასტიკატი. ჩვენ ვსარგებლობთ პლასტმასის ჭურჭლით. მინერალურ და სასმელ წყალს პლასტმასის ბოთლებიდან ცვამთ. ფანჯრის ჩარჩოები და რაფებიც კი ამ მასალისაა. მავნებელია თუ არა პლასტმასის გამოყენება ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ინდუსტრიული ქიმიკატი BPA, ანუ ტექნიკური ბისფენოლი, თელს მსოფლიოში პლასტმასის ბოთლების დასამზადებლად გამოიყენება. 2010 წელს კვლევების შედეგად დადასტურდა, რომ ეს ქიმიური შენაერთი ადამიანის ორგანიზმზე უარყოფითად მოქმედებს და სიმსივნურ და გულ-სისხლძარღვთა დაავადებებს იწვევს. ნებისმიერი პლასტმასის პროდუქციის შეძენისას აუცილებლად დააგვირდით ეტიკეტსა და ნიშნებს, რომელთა არსებობაც ნაწარმზე, მის სწორად გამოყენებას კი გარნახებთ. მაგალითად, ნებისმიერ პლასტმასის ბოთლზე და ერთჯერად ჭურჭელზე აუცილებლად უნდა იყოს ეს ნიშანი, რომელიც ადასტურებს, რომ ნაწარმი საკვებისთვისაა განკუთვნილი. თუ ეს ნიშანი ჭურჭელს არ აქვს, ან გადახაზულია, მისი გამოყენება საკვების შესანახად არ შეიძლება. მასალა ამ ნიშნით ასევე ვარგისია საკვები პროდუქტებისთვის. როდესაც ნაწარმზე ეს ნიშანი გვხვდება, ის უსაფრთხოა კვების პროდუქტების შესანახად. აი ეს ნიშანი კი მხოლოდ ავეჯის წარმოებაში გვხვდება. ეს ნიშანი გვამცნობს, რომ ასეთი პლასტმასი არ აბინძურებს საკვებს. ნიშანი, რომელსაც ახლა ხედავთ, ადამიანისთვის უსაფრთხოა. მისგან მზადდება პლასტმასის ჭურჭელი. დაშვებულია ბავშვთა კვებისთვის გამიზნული ბოთლების დასამზადებლად. უსაფრთხოა გარემოსთვისაც. მისი ნაკლი ისაა, რომ ვერ უძლებს ყინვას. აი ეს ნიშანი კი პლასტმასის ძლიერ კანცეროგენულობას აღნიშნავს. ნაწარმი ამ ნიშნით საკვების შესანახად არ გამოიყენება. ეს მარკირება კი მიანიშნებს, რომ მის დასამზადებლად სხვადასხვა პლასტმასის ნარევი გამოიყენეს. შეიძლება ნარევში ძალიან ტოქსიკური ნივთიერებებიც იყოს, ან პირიქით, ეკოლოგიურად სუფთა. ასე თუ ისე, მისი გამოყენებისას გარისკვა მაინც არღერს. რა გავლენას ახდენს პლასტმასი გარემოზე? პლასტმასი ასევე განეკუთვნება ისეთ ნარჩენის კატეგორიას, რომელიც არ იშლება გარემოში მარტივად. პლასტმასის ფართო პროდუქცია არსებობს მსოფლიოში და ყველა ტიპის პლასტმას სხვადასხვა გამძლეობა აქვს და სხვადასხვა დაშლის დრო. მაგალითად, პოლიეთილენის პარკს 400-დან 1000 წლამდე ჭირდება დაშლისათვის და ზოგადად პლასტმასი რადიანსაც აყენებს. ეს არის დაშლის პროცესში, ან თერმული დაძოლების პროცესში, მან შეიძლება დააბინძუროს ჰაერი, ისევე ნიადაგი, ზედაპირული წყლები, იმიტომ რომ ამ პლასტმასის წარმოებისას მასში შედის ისეთი ქიმიური ნივთიერებები, რომელიც არ არის ბუნებრივი და შეიძლება იყოს გარემოსთვის საზიანო. ისევე როგორც არაბუნებრივი, არაორგანული მასალა, ის ძნელად გადამუშავებადი არის ცოცხალი ორგანიზმის მიერ და ხშირად, როდესაც ცხოველს ან სხვის მობინადრეს ეშლება ის საკვებში და ყვაპავს ვერინელებს და ამის გამო შეიძლება იგი დაიღუპოს, რა შემთხვევაც ძალიან ხშირია მსოფლიოშიც და საქართველოშიც. სტატისტიკის მიხედვით მსოფლიოში ერთი წამის განმავლობაში 1 მილიონზე მეტი პოლიეთილენის პარკი იღრება. დაახლოებით 1 მილიარდი ზღვის ფრინველი და ძუძუმწოვარი იღუპება წელიწადში პოლიეთილენის პარკების გადაღლაფვის გამო. პოლიეთილენის წვა საფრთხეს უქმნის ადამიანების ჯანმრთელობას, რადგან ამ დროს გამოიყოფა ტოქსინები, მავნე ნივთიერებები, რომლებიც აბინძურებს ატმოსფეროს, რაც თავის მხრივ კლიმატის გლობალურ ცვლილებებს იწვევს. ფაქტობრივად, პოლიეთილენი უკვდავი ნაგვის სახით გვევლინება, რომელიც მნიშვნელოვან ზიანს აყენებს დედამიწას. როგორ უნდა ვებრძოლოთ ამ პრობლემას? 2009 წელს კანადელმა სკოლის მოსწავლემ დენიელ ბარდმა გამოიყვანა ბაქტერია, რომელსაც პლასტმასის ნაგვის გადამუშავება შეეძლო. იგი პლასტმასის ნაკუწებით კვებავდა საფუარასოკოების კულტურას და ხელოვნური გადარჩევის გზით ბაქტერიების კულტურიდან იმ მიკროორგანიზმებს გამოყოფდა, რომლებიც უარს არ ამბობდნენ პლასტმასის გადამუშავებაზე. შემდეგ კი ტემპერატურის ცვლილებასთან ერთად აჯვარებდა სხვებთან შედარებით უფრო პროდუქტიულ ბაქტერიებს. რამდენიმე კვირიანი მუშაობის შემდეგ მან იმას მიაღწია, რომ მიღებულ მასშტაბმა 6 კვირის განმავლობაში 43%-ით დაშალა პლასტმასა. თავისი აღმოჩენის წყალობით კანადურ სამეცნიერო გამოფენაზე დენიელმა საპრიზო ადგილი მოიპოვა. ერთი შეხედვით შესაძლოა მოგეჩვენოთ, რომ ეს ნარჩენების პრობლემის მოგვარების მართლაც საუკეთესო გზაა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ყველაფერი გაცილებით რთულად ყოფილა. პლასტმასა ჩვენს გარშემო საკმაოდ დიდი რაოდენობითაა. თუ ეს ბაქტერიები წარმატებით გამრავლდებიან, კაცობრიობას წარმოუდგენელი კოლაფსი ელის. ამ სიახლის წაკითხვის შემდეგ შეიძლება კიტ პედლერისა და ჯერი დევისის ფანტასტიკური ნაწარმოები მუტანტი 49 გახსენდეთ. ამ ნაწარმოებში მეცნიერების შექმნილ მიკრობიოლოგიურ ქმნილებას პლასტმასის შეჭმა შეუძლია.
შემთხვევით ის კანალიზაციის სისტემაში ხვდება და მთელ ლონდონს ანგრევს. ჩერდება მეტრო, ტრანსპორტი. წყობრიდან გამოდის კავშირგაბმულობის სისტემა. ვიმედოვნოთ, რომ ეს ყველაფერი ისევ მხოლოდ ფანტასტიკის სფეროდ დარჩება. სამწუხაროდ, დენიელ ბარდის სამუშაოს დეტალები არ კონკრეტდება. უცნობია, რომელი მიკროორგანიზმები გამოიყენა მან. უნდა გაირკვეს ასეთი მიკრობის უსაფრთხოების საკითხი ადამიანის ჯანმრთელობისა და მთელი პლანეტის ეკოსისტემისთვის. ასე თუ ისე ფაქტი ერთია. პლასტმასის ნარჩენების პრობლემა დღესდღეობით მეტად მწვავეა. ხოლო იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ უარყოფითი შედეგები და გარემოსთვის ზიანის მიუყენებლად ვაწარმოოთ ჯანმრთელობისთვის ვარგისი პლასტმასის ბოთლები, აუცილებელია მათი გადამუშავება. მით უმეტეს, რომ ეს ეკონომიკურადაც საკმაოდ ნამდვილია. პლასტმასის გადამუშავებით შეგვიძლია მივიღოთ მრავალფეროვანი პროდუქცია, იმის მიხედვით თუ რა ქსურს, დაწყებული საკანცელარიო ნივთებიდან, დამთავრებული სპეც უნიფორმებით და ასევე ახლა უკვე ახალი ტენდენციით არის უფრო ესეთი ტანსაცმლის შეკერვა, მაგალითად ემა ვოტსონი ერთ-ერთი დაჯილდოების ცერემონიაზე გამოცხადდა კაბით, რომელიც შეკერილი იყო გადამუშავებული პლასტმასისგან. მოკლედ, ყოველთვის არსებობს უკეთესი ალტერნატივა. იმისთვის, რომ შევამციროთ პლასტმასის ნარჩენების რაოდენობა, შეგვიძლია ამ ნარჩენებს სხვა ფუნქცია მივანიჭოთ და ლამაზი ხელნაკეთი ნივთებით გარემო გავალამაზოთ. თანამედროვე მსოფლიოში თითქმის ყველა სახის პროდუქტის გადამუშავება მიმდინარეობს. იქნება ეს პლასტმასი, ქაღალდი, სხვადასხვა საყოფაცხოვრებო თუ საოფისე ტექნიკა, ორგანული ნარჩენები და სხვა. ნარჩენების გადამუშავებით ბუნებრივი რესურსები იზოგება. ნაგავსაყრელზე ნარჩენების რაოდენობა მცირდება და შესაბამისად ჰაერის და წყლის დაბინძურების რისკიც იკლებს. ადვილად გადასამუშავებელ პროდუქტებს შორისაა მინა და მეტალი, რომელსაც ასე ხშირად ვიყენებთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ალბათ არცერთი ჩვენგანი არ დაფიქრებულა იმაზე, რომ შუშის ბოთლი ან ქილა, რომელსაც მაყოფილები ნაგავში ყრით, 100% გადამუშავებადია. ანუ მათი გადამუშავება უსასრულოდ შეიძლება ისე, რომ ხარისხი არ დაიკარგოს. შუშა. ეს არის იდეალური შესაფუთი მასალა სასმელებისთვის, შემონახული თუ სხვა საკვები პროდუქტისთვის. ის რეაქციაში არ შედის სხვა მასალებთან. გამძლეა, ჰაერგაუმდარი, ადვილია გასაწმენდად და სტერილიზაციისთვის. იმისთვის, რომ ასეთი სასარგებლო მასალა მივიღოთ, ჩვენ შეგვიძლია უკვე გამოყენებული ან დაზიანებული მინა გამოვიყენოთ. ახალი შუშის ბოთლის დამზადებასთან შედარებით მისი გადამუშავებით ჩვენ 20% ვამცირებთ ჰაერის, ხოლო 50% ვამცირებთ წყლის დაბინძურებას. შუშის გადამუშავებით ასევე შეგვიძლია მიიღოთ როგორც ჩვეულებრივი შუშის ბოთლებიდან ჭურჭელი, ქილა იქნება ეს ბოთლი, ასევე მოსაპირკეთებელი მასალა, გადასახური მასალა და სამშენებლოდ გამოსაყენებელი შუშა. ასევე შუშის ერთი ბოთლის გადამუშავებით იზოგება იმდენი ენერგია, რაც საჭიროა კომპიუტერის 25 წუთით მუშაობისთვის. გარდა ამისა, მისი გადამუშავება გაცილებით ეკონომიურიცაა. ახალი ნაკეთობის მისაღებად მინის გადადნობა 40% თიაფია, ვიდრე ახალი მინის მიღება საწყისი ნედლეულის გადამუშავების გზით. ლითონებს, რაც ახალ ლითონზე მუსტავში არის გადამამუშავებელი, ეს მრავალი სხვადასხვა ლითონებზე შეიძლება ითქვას, რომელიც მუშავდება და შემდგომ სხვადასხვა ტიპის მეტალის კონსტრუქციები კეთდება ჯართით. საკმაოდ დიდი რაოდენობის ენერგია დაიზოგება ფოლადის ნებისმიერი ნაწარმის გადამუშავების შემდეგ. იქნება ეს კონსერვის ქილა თუ ძველი მანქანა. ალუმინის მხოლოდ 1 კილის გადამუშავებით დაზოგილი ენერგია ტელევიზორის 3 საათის განმავლობაში მუშაობისთვის სავსებით საკმარისია. დამუშავება საკითხი ალუმინის ქილები მაგალითად, რომელთა დამუშავება საქართველოში არ ხდება. ალუმინის საწარმო არ არის. ალუმინის საწარმოს არსებობის პირობებში შეიძლება ესეც ეფექტიანი იყოს, თუმცა ესეც სათუა რამდენადაც მასშტაბი ჭირდება. თუმცა ქართული ჩვენ გვაქვს იმის საფუძვლად თქვათ, რომ თვითონ ალუმინის გადამუშავების საწარმოს არსებობის პირობებში ასეთი მასშტაბი შეიძლება არსებობდეს.
ალუმინსა და ფოლადს კი მათი გადამუშავებით საკმაოდ დიდი შემოსავლის მოტანა შეუძლიათ. სწორედ ამიტომ ალუმინი და ფოლადი თამამად შეგვიძლია გვერდზე დაუყენოთ ისეთ ძვირადღირებულ მეტალებს, როგორებიც არის ოქრო, ვერცხლი და სპილენძი, რომელსაც სავარაუდოდ არც ერთი ჩვენგანი არ გაიმეტებს ნაგავსახელის. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობა და ჯანმრთელობა 60%-ით ცხოვრების წესსა და კვების სისტემაზეა დამოკიდებული. შესაბამისად, კვების მოპოვება, კვება, თანამედროვე ადამიანისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. დღევანდელობა კი გასტრონომიული მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად უამრავ შესაძლებლობას გვთავაზობს. სუპერმარკეტებში, სწრაფი კვების ობიექტებში, კაფეებსა თუ რესტორნებში მსურველებისთვის საკვების საკმაოდ ფართო არჩევანია. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა ბევრისთვის რესტორნებში სიარული და მარკეტებში არც თუ ისე იაფი პროდუქციის შეძენა ნაკლებად ხელმისაწვდომია, იმ ნარჩენებს შორის, რომელიც ყოველდღიურად ასეთი დიდი რაოდენობით გროვდება, საკმაოდ დიდი ნაწილი სწორედ კვებით ნარჩენებზე მოდის. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის განგარიშებით ადამიანის საკვები პროდუქტის 1/3 სანამ მეურნეობიდან ჩვენ სამზარეულომდე მოაღწევს, იკარგება ან იყრება. ეს ის 1.3 მილიარდი ტონა, რომელიც 3 მილიონ ადამიანს თავისუფლად გამოკვებავდა. უმეტეს შემთხვევაში ის ნაგავსაყრელზე ხდება. ნაგავსაყრელზე კი ჟანგბადის ნაკლებობის პირობებში ბიოდეგრადირებადი ნარჩენების სრულად არ იხრწნება. რის შედეგადაც ერთ-ერთი ძლიერ მოქმედი სათბურის აირი, მეთანი გამოიყოფა. მეთანის ატმოსფეროში გამოყოფით კი გლობალური დათბობა ძლიერდება. იმისათვის, რომ არ მივაყენოთ ზიანი გარემოს და თავიდან ავიცილოთ მავნე ნივთიერებები, საჭიროა საჭმის ნარჩენების წარმოქმნის საგრძნობლად შემცირება. რესტორანში ან კაფეში ყოფნისას შეუკეთეთ მხოლოდ ის რის ჭამასაც ნამდვილად შეძლებთ. სურვილის შემთხვევაში თქვენ ყოველთვის შეძლებთ დამატებას. ხოლო ზედმეტი პორციის შემთხვევაში ის აუცილებლად უნდა გადაიხაროს. როგორც გარემოს დამცველები და ფსიქოლოგები გვირჩევენ, არასდროს წახვიდეთ საყიდლებზე მშიერი. მშიერი ადამიანი უფრო მეტ არასაჭირო პროდუქტს ყიდულობს, უფრო მეტ ფულს ხარჯავს და შესაბამისად მეტ ნარჩენებსაც წარმოქმნის. იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ საკვების ნარჩენები, ერთ-ერთი საუკეთესო გამოსავალი არის, რომ გავაკეთოთ კომპოსტი და ბატონობესო, რომ აგვიხსნათ ზოგადად თავიდან რა არის კომპოსტი, რისთვის გამოიყენება და რატომ არის კარგი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ორგანული ნარჩენების მართვის თვალსაზრისით რამდენად დიდი პრობლემებია მთლიანად მსოფლიოში და კერძოდ საქართველოშიც, რამდენად დიდი ყურადღება ექცევა ნარჩენების მართვას. და ამ ნარჩენების მართვაში ერთ-ერთი სერიოზული სეგმენტია ორგანული ნარჩენების მართვა, რომელიც ადვილად ფუჭადია, ადვილად პობადია და საკმაოდ პრობლემურია. იმისათვის, რომ ეს ორგანული ნარჩენები გამოვიყენოთ სასარგებლოდ, ადამიანის სასარგებლოდ, არსებობს მეთოდი, კომპოსტირების მეთოდი. კომპოსტირება ეს არის გარდაქმნის მეთოდი, ანუ ორგანული ნარჩენები გარდაიქმნება სასუქად. კომპოსტირება ეს გახლავთ პროცესი, ხოლო თვითონ პროდუქტი ეს არის კომპოსტი, ანუ სასუქი. რას ვაკეთებთ დღეს და ორი სიტყვით რა გვიხსნათ, რა პროცესი არის ეს? ეს არის უბრალოდ კლასიკური საკომპოსტო ყუთი. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ის არის რომ ნახევარი ბარის პირზე ეს მიწა უნდა ამოითხაროს. ამ შემთხვევაში ეს მიწა უკვე ამოთხრილია და აი ამ ამოთხრილ მიწაში უნდა ტოტების ცხვილი ფრაქცია დავალაგოთ. პირველი ფენა უნდა იყოს მიწის ფენა, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ სასურველია ასევე ნატელი. მერე იყრება სხვა ორგანული ნარჩენი. აქ შეგვიძლია ჩვენ ჩავყაროთ. აქ არის ფოთოლი და სხვადასხვა ეს ბახში შეგროვილი სხვადასხვა ბალახი და ასე შემდეგ. შემდეგ მიდის, ასე ვთქვათ, სამზარეულოს ნარჩენები. სამზარეულოს ნარჩენების ფენა. ეს ფენა უნდა იყოს დაახლოებით 10-15 სანტიმეტრის. იმისათვის, რომ ჩვენ პრობლემა არ შეგვექმნას აუშვათ სუნთან დაკავშირებით,
წერებთან დაკავშირებით, ბუზებთან დაკავშირებით, სასურველია ერთი თხელი ფენა მოაფქვიოთ, ან ნაცარი, ან კირი, კირის ფქვნილი. Რომ ის შთანთქავს სუნს და არ გვექნება ეს უსიამოვნო სუნი და ასე შემდეგ. Და ეს აუცილებლად ზემოდან უნდა გადაიფაროს ან ჭილოფის სტომრებით, არავითარ შემთხვევაში პოლიეთილენი, აუცილებლად მოთიბული ბალახი. Და დაახლოებით რამდენიმე თვეში ერთხელ, უკვე ერთი თვის შემდეგ, დაახლოებით თვეში ერთხელ, ეს უნდა ამოვაბრუნოთ ფიწალით. ხო, უნდა ამოვაბრუნოთ, მთლიანად, იმიტომ რომ ეს ერთმანეთში გადაერიოს და ერთმანეთში მოახდინონ მთლიანად, ასე ვთქვათ, შერევა ერთმანეთის. Და დაახლოებით უკვე 5-6 თვის შემდეგ ჩვენ გვექნება საუკეთესო ხარისხის ორგანული ეკოლოგიურად სუფთა სასუქი, რომელიც შეგვიძლია გამოვიწეროთ ნებისმიერი კულტურის ქვეშ, როგორც მრავალწლოვანი ისე ერთწლიანი კულტურის ქვეშ. დღევანდელი ყოველდღიურობა რომ წარმოუდგენელია ქაღალდის გარეშე, ამაზე ალბათ ყველა ვთანხმდებით. მაგრამ მოდით ვნახოთ რა მოხდება ბუნებაში, თუ ჩვენ ცოტათი მაინც დავფიქრდებით და შევეცდებით დღის განმავლობაში გამოყენებული ქაღალდის რაოდენობა ოდნავ მაინც შევამციროთ. დავიწყოთ თავიდან. რატომ არის ასე მნიშვნელოვანი ჩვენს გარშემო სუფთა ჰაერი და როგორ წარმოიქმნება ის? დედამიწას ირგვლივ ჰაერი აკრავს, რომელსაც ატმოსფერო ჰქვია და ის არის სრულიად უხილავი. ჰაერს ჩვენ ნამდვილად ვერ ვხედავთ, თუმცა ამის და მიუხედავად ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმი დედამიწაზე საჭიროებს სწორედ ჟანგბადს და ჰაერს. ჟანგბადი ჰაერის მოცულობის დაახლოებით 21% იკავებს. ჟანგბადის ამ რაოდენობის შენარჩუნებისთვის კი უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენი პლანეტის მცენარეულ საფარს, განსაკუთრებით კი დღეს. ცნობილია, რომ დედამიწის ზედაპირზე არსებული დღე ყოველწლიურად 45.5 მილიონ ტონა ჟანგბადს გამოყოფს. გამოყოფილი ჟანგბადის რაოდენობა მცენარის სახეობაზეა დამოკიდებული. ყველაზე დიდი რაოდენობით ჟანგბადს ალვისღე გამოყოფს. ამ მხრივ მას ბევრად არც მუხა და ცაცხვი ჩამორჩება. დღე ჰაერს მავნე მინარევებისგანაც ასუფთავებს. ცნობილია, რომ მტრის დიდი ნაწილი მცენართა ფოთლების ზედაპირზე ილექება. ეს მტვერი შემდგომში წვიმის წყლით ნიადაგში ჩაირეცხება. მაგალითად, მუხნარის 1 ჰექტარი ყოველწლიურად 54 ტონა მტვერს ფილტრავს. ბიჭვნარი 37 ტონას, ხოლო ნაძვნარი 30 ტონას. სწორედ ამიტომ დიდ ქალაქებში გამწვანებული ზონების შექმნა აუცილებელია. მეცნიერებმა მცენარეების კიდევ ერთი მაგიური თვისება აღმოაჩინეს. ეს არის სპეციფიური ნივთიერებების ფიტონციდების გამოყოფის უნარი. ფიტონციდები მავნე მიკროორგანიზმებს ანადგურებენ. მაგალითად, მუხისა და ალვისხის ფოთლები, დიზინტერიისა და მუცლის ტიპის, ხოლო სოჭის წიწვები დიფტერიის გამომწვევ მიკროორგანიზმებს ანადგურებს. ფიტონციდების რაოდენობის მიხედვით ყველაზე ჯანსაღად ფიჭვის ტყე მიიჩნევა. სწორედ ამიტომ აბასთუმანი ტუბერკულიოზის სამკურნალო ერთ-ერთი საუკეთესო კურორტია. თუ დიდ ქალაქებში ერთ კუბურ მეტრ ჰაერში დაახლოებით 50-60,000 ბაქტერია, ტყეში ფიტონციდების გამო მხოლოდ 200-300 ბაქტერია შეიძლება იყოს. ყოველდღიურად დედამიწაზე დაახლოებით 32,000 ჰექტრამდე ხე-ტყე იჩეხება, რაც იმას ნიშნავს, რომ წელიწადში ორჯერ მთელი საქართველოს ზომის ტყეს ვკარგავთ. გაჩეხილ ტერიტორიას კი აღდგენისთვის დაახლოებით 50 წელი მაინც სჭირდება. ამაზონის ტყის საფარს, რომელსაც დედამიწის ფილტვებს უწოდებენ, საერთოდ განადგურება ემუქრება. ყოველ წელს ტროპიკულ ტყეში ჰექტარობით ტყე იჩეხება. დღეისთვის უკვე ისეთ მასშტაბებს მიაღწია ტროპიკული ტყეების გაჩეხვამ, რომ ბოლო 50 წლის განმავლობაში იქ არსებული მცენარეული საფარის რაოდენობა განახევრდა. თუ ასე გაგრძელდა, 40 წლის შემდეგ ტროპიკული ტყეები საერთოდ გაქრება. ამ სიმდიდრეს ადამიანი სხვადასხვა მიზეზით ანადგურებს. ხე საუკეთესო სამშენებლო მასალა და გათბობის ერთ-ერთი კარგი საშუალებაა. გარდა ამისა, სწორედ ხეების გადამუშავებით ვიღებთ ქაღალდს, ციგნებს, გაზეთებსა თუ ჟურნალებს. ეს ყველაფერი კი ბუნებას საკმაოდ ძვირი უჩდება. სტატისტიკის თანახმად, მხოლოდ ქაღალდის წარმოებისთვის წელიწადში დაახლოებით 125 მილიონი ხე იჩეხება. ასეთი ქაღალდის დასამზადებლად საჭიროა დაახლოებით 13-დან 21 გრამამდე ხის მასალა, რაც იმას ნიშნავს, რომ საშუალო ზომის წიგნისათვის, იმისთვის რომ ჩვენ წავიკითხოთ, საჭიროა 5 კილოგრამამდე ხე, ხოლო
აი ასეთი საოფისე ქაღალდის 400 ცალი შეკვრისათვის 3.5 კუბური მეტრი ხეიჭება. რა უნდა გააკეთოს ადამიანმა იმისთვის, რომ ქაღალდის აუცილებელი რაოდენობა წაწარმოოს და ბუნებასაც მოუფრთხილდეს? ამისთვის სულაც არ არის აუცილებელი უარი ვთქვათ ჟურნალ-გაზეთებისა თუ წიგნების კითხვაზე. არსებობს ერთი გზა. ეს მეორადი ქაღალდის გადამუშავება. ამით ახალი ქაღალდისთვის დასახარჯი ენერგიაც დაიზოგება და მოჭრილი ხეების რაოდენობაც შემცირდება. ამისთვის კი საჭიროა მაკულატურა. დაახლოებით 60 კილოგრამი მაკულატურა ერთ ხეს უდრის. ერთი ტონა მაკულატურის გამოყენებით 4 კუბური მეტრი მერქანი იზოგება. მაკულატურის გადამამუშავებელი ქარხანა საქართველოშიც არსებობს, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია მიიტანოს ქაღალდის ნარჩენები და საკუთარი ძვლილი შეიტანოს ბუნების დაცვაში. სანამ ქაღალდის გადამუშავების პროცესს გაგაცნობთ, იქამდე მე მოვიდი გუდულში, სადაც დგას სპეციალური ნაგვის ურნები, რომლებიც იძლევა ნარჩენების დახარისხების საშუალებას. ანუ ქაღალდისთვის არის სპეციალურად გამოყოფილი урна, სადაც უნდა ჩავაგდოთ მხოლოდ ქაღალდი და სწორედ ამის შემდეგ, აქედან ამოღების შემდეგ მოხდება მისი ქარხანაში წაღება და გადამუშავება. ასეთი урნები სულ რაღაც ერთი თვეა გამოჩნდა და ჯერჯერობით მთელს თბილისში მხოლოდ აქ არის განთავსებული. საბედნიეროდ ქვეყანაში მოხდა ისე, რომ დაიწყო და კარგად ვითარდება ნარჩენების დახარისხებული შეგროვების პრაქტიკა. ეს პროექტი ხარდაჭერილი არის USAID-ის მიერ, ამერიკის საერთაშორისო განვითარების აგენტოს მიერ ფინანსურად. მას ახორციელებს ქართული არასამთავრობო ორგანიზაცია SENI, ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაცია ICMA-სთან ერთად. ის ფაქტი, რომ ქვეყანაში ნარჩენების გადამუშავება მიმდინარეობს, ეს არის არამარტო ათქომდა გარემოს დაცვითი აქტივობა, ეს არის ათქომდა სოციალური აქტივობა, იმიტომ რომ ნარჩენების გადამუშავების შედეგად მცირდება საერთო ნარჩენების მოცულობა, რომელიც ნაგავს აყალზე მიდის, მისგან ხდება ამ ნარჩენების საერთო მოცულობიდან სასარგებლო ნარჩენების გამოცალკავება და მისი გაგზავნა გადამამუშავებელ კომპანიებში. ეს კი ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ქმნის ქვეყანაში შემოსავლის წყაროს მოსახლეობის, ჩვენი მოსახლეობისათვის. რაც მთავარია, რა თქმა უნდა, ბუნება არის შედარებით დაცული, იმიტომ რომ არ ხდება ამ ნარჩენების გარემოში ემისია. პროექტი არის საპილოტე. აქედან გამომდინარე იმის თქმა, რომ ამ საპილოტო პროექტის განხორციელებით გარემოს დაცვის გარემოს დაბინძურება მნიშვნელოვნად შემცირდა და შემცირდა ნარჩენების რაოდენობა გარემოშიო, აი სალსახათმა არ შეიძლება. თუმცა ის, რომ ეს პროექტი ხორციელდება და საზოგადოების ცნობების ამაღლებაში ეს დიდ როლს თამაშობს, ეს ფაქტია. ნებისმიერ მსურველს შეუძლია დახარისხებული ნარჩენები მოიტანოს. მოსახლეობის მიერ მოტანილი ნარჩენების გარდა, სუპერმარკეტის დახარისხებული ნარჩენებიც გროვდება. ყოველდღიურად არის აქტიურობა, მოდიან, მოხდა, კითხულობენ სად არის ეს ხუთი, იმიტომ რომ მოვაქვთ პარკში დახარისხებული ნარჩენი. ეს არის უკვე მიღწევა, იმიტომ რომ ამას ერთ დღეში არ ხდება და ორ დღეში არ ხდება. როდესაც მოვაქვთ ეს ნარჩენი, არის შემთხვევები, რომ პლასმას აგდებენ ქაღალდის ყუთში, ქაღალდს პირიქით პლასმაში. ამისთვის ჩვენ მოვახერხეთ და დავაყენეთ პრომო გოგონა, რომელიც უხსნის ინფორმაციას, აწვდის სად როგორ უნდა დააფრთხოს, სად უნდა მოათავსოს ეს ნარჩენი. ნებისმიერ ინიციატივას თუ ეს იქნება კარგად ხარდაჭერილი, კერძო ბიზნესის მხრიდან აქტიურად იტაცებს მომხმარებელი და ქართული მოსახლეობა. გუდვილის ტერიტორიაზეა სპეციალური ქაღალდის დასაპრესი აპარატიც. ქარხანაში წასაღებად გამზადებულ ნაგავს სპეციალური ურიკების დახმარებით სატვირთო ავტომობილებზე ათავსებენ. მათი გამოყენებით ჩატვირთვის პროცესი ბევრად სწრაფად მიმდინარეობს. როდესაც მანქანა დაპრესილი და შეფუთული ქაღალდი შეივსება, ის სქეს გადამამუშავებელი ქარხნისკენ აიღებს. დაპრესილი ქაღალდის ნარჩენები კომპანია სუფთა ქვეყანას გააქვს. მე მოვედი ახლა ქაღალდის გადამამუშავებელ ქარხანაში და ვნახოთ რა პროცესს გადის ქაღალდის ნარჩენები, იმისთვის რომ მან მიიღოს ახალი სახე. პირველი, რასაც ქარხანაში შეხვდებით, რა თქმა უნდა ქაღალდია. უფრო სწორად, ბევრი ქაღალდი. აქ მაკულატურის უზარმაზარი მთებია განთავსებული. იმისთვის რომ ქარხანაში მოხვედრილმა ქაღალდმა მეორე სიცოცხლე შეიძინოს, გრძელი გზა უნდა გაიაროს. პირველი ნაბიჯი მისი სპეციალური ტრანსპორტით კონკრეტულ ადგილზე მიდანა. ქაღალდის გადამუშავების პირველი ეტაპი იწყება აქ. ასეთ ყასში იყრება ძალიან ბევრი ქაღალდი და წყლის მეშვეობით, ჩვეულებრივი წყლის მეშვეობით სველდება და ასე ხდება ამ ქაღალდის პირველადი დაშლა. ანუ არანაირი ქიმიური დანამატი გამოყენებული არ არის, უბრალოდ წყალი და ესეთი მოძრავი რაღაცა. შლის ამ ქაღალდს.
ავსში ქაღალდს ხელით ყრიან. დაშლილი და დაქუცმაცებული ქაღალდი სპეციალური მილების მეშვეობით სპეციალურ რეზერვუარში თავსდება, სადაც მისი გაწმენდა მიმდინარეობს, მაგალითად სტეპლერის სამაგრებისგან ან სხვადასხვა ნარჩენებისგან. ასეთი რეზერვუარი სულ სამია. ქაღალდის უკვე თხიერი მასა წმენდას სწორედ სამჯერ გაივლის, რის შემდეგაც შემდეგი ეტაპი იწყება. რეზერვუარში დაახლოებით 30 კუბური მეტრი ედება. რეზერვუარებიდან გამოსული ქაღალდი ხვდება ამ დანადგარზე და აქედან მოდის, თუმცა ეს ჯერ, რასაც ხედავთ, არ არის ქაღალდი, ამას როგორც გავარკვი, ეძახიან ნაჭერს და რამდენიმე ეტაპს გაივლის ეს ნაჭერი, სანამ გახდება ჩვენთვის ნაცნობი ქაღალდი. რეზერვუარიდან გამოსვლის შემდეგ ეგრეთ წოდებული ნაჭერი გაგრილება საჭიროებს, რისთვისაც დანადგარ სპეციალური გამაგრილებელი სისტემა აქვს დამონტაჟებული. გაგრილებისა და გარეცხვის შემდეგ გაშრობის პროცესი იწყება. როდესაც ნაჭერი გაშრება, ის უკვე ნამდვილი მეორადი გამოყენებისთვის მზადაა და ადამიანისთვის აბსოლუტურად უსაფრთხო ქაღალდს წარმოადგენს. გადამუშავების ეს ეტაპი სრულიად მექანიზებულია და ადამიანის ჩარევას აღარ საჭიროებს. ვაკუატურის მეორე ჯერ გაქაღალდება, სრულდება სწორედ ამ ადგილას. აი ეს უკვე რასაც ხედავთ, არის მიღებული ვაკუატურიდან ქაღალდი და მზა მასალა აბსოლუტურად მშრალი მოდის აქამდე. აქ უკვე ჩვეულებრივი ქაღალდია, განმშრალი, დასუფთავებული. თუმცა ამით ყველაფერი არ მთავრდება. საჭიროა დამზადებული ქაღალდის დიდი გორგალის დაბატარავება, რის შემდეგაც მცირე ზომის მასალა იჭრება და ხდება მისი დაფასოება. მაკულატურის გადამუშავების შედეგად მიღებული პროდუქტით უამრავი ხედაი ზოგადად მოჭრას გადაურჩა. წელიწადში გადამუშავებული მაკულატურის რაოდენობა გვაგრძელებს საშუალებას დავზოგო დაახლოებით 25000 წალი ხე. ჩვენი კომპანია ასევე ახორციელებს მუდმივად მოსახლეობისგან მაკულატურის მიღებას და ამის სანაცვლოდ ახალი წიგნების გაცემას, ანუ მოსახლეობას აქვს საშუალება მოიტანოს ძველი წიგნები, იქნება ძველი ჟურნალები თუ გაზეთები და გაცვალოს ეს ახალ წიგნები. თუ ყველა ერთად გავიაზრებთ არსებულ მდგომარეობას და თითოეული ჩვენგანი შეეცდება მოუფრთხილდეთ გარემოს, ერთად შევძლებთ დიდი პრობლემის მოგვარებას, ჩვენი ბუნებისა და მომავლის დაცვას.